მამაო, რა არის სასუფეველი? სასუფეველი არის, მოდი ეს შემოკლებით არის, რა თქმა უნდა, ღვთის სასუფეველი. სადაც უფალი სუფევს. ანუ მდგომარეობა, როდესაც ადამიანი ღმერთთან ერთად არის. ადამიანი ღმერთთან ერთად რომ იყოს და ბედნიერი რო იყოს. მან ჯერ უნდა ისწავლოს, რომ თავის სინდისთან ერთად ბედნიერი იყოს. სინდისთან ბედნიერი მაშინ იქნება, როდესაც სინდისი არ ამხილებს. რაღაცა ცოდის გამო, აი თავში რო პატიოსნებაზე ვამბობდით, ხო გახსოვთ? თუ რაღაცას მრუდად გააკეთებ, სინდისი გამხილებს. თუ რაღაცის კარგის კეთება გეზარება, სინდისი გამხილებს. ამიტომ თუ გინდა რომ უფალთან ერთად ბედნიერი იყო, დამშვიდებული სინდისი უნდა გქონდეს. ეს როდის იქნება? როდესაც თითოეული შეცდომის დროს თავს დაიდანაშაულებ და იტყვი, რომ მე შევწოდე, მაპატიე, ცუდად მოვიქეცი. ცუდი სიტყვა ვთქვი, მოვიტყუე, დამეზარა, ვიღაცას დავცინე, ვიღაც დავაბეზღე და ასე შემდეგ და არასოდეს არც ერთი ცოდის გამო თავს არ გაიმართლებ. ეს ამიტომ ვქენი, ეს იმიტომ ვქენი. და თუ ადამიანი ახსარებას გულწრფელად ამბობს, მას მშვიდობა ექნება სინდისთან და ის თავის გულში აღმოაჩენს ღვთის სასუფეველს და სწორედ ღმერთი იქნება მასთან და ეს იქნება მისთვის ბედნიერების წყარო. სხვაგვარად, ადამიანისთვის ბედნიერების სხვა წყარო არ არსებობს. ის ადამიანური მიწიერი სიხარულები ადამიანს რეალურად სიხარულს ვერ ანიჭებს. იმიტომ რომ ერთადერთი სიხარულის წყარო ღმერთია. და თუ ადამიანი გულწრფელად ნანობს თავის ცოდვას და ცდილობს ღმერთს უერთგულოს, მას ექნება გულში უდიდესი სიხარული. და ეს არის სასუფეველის ნაწილი, რომელიც აქვე იწყება და მარადიულობაში გრძელდება.